Ხელისუფლების ცენტრალიზაციისთვის უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა ეკლესიის ადგილს და მის მდგომარეობას სახელმწიფოში. მე-11 საუკუნეებში ქართულ ეკლესიაში გაძლიერდა ფეოდალური არისტოკრატიის გავლენა, რასაც განსაკუთრებით შეუწყო ხელი ამ დროისათვის აქ საბოლოოდ ფესვგამდგარმა მემკვიდრეობითმა წესმა, რომლის ძალით უმაღლეს საეკლესიო თანამდებობათა დაკავება მხოლოდ მაღალი წოდების წარმომადგენელს შეეძლო. ქრისტიანული ეკლესია საერთოდ ჩვენ ამ ხრი გამონაკლისს არ წარმოადგენს. მთელს დასავლეთში ერთ-ერთი უძლიერესი, უმდიდრესი ფეოდალური ორგანიზაცია. ყველგან ქრისტიანულ ეკლესიაში აქვს ადგილი გარკვეულ დარღვევებს. დასავლეთისთვის ეს ძალიან კარგად არის ცნობილი. აი როგორც ჩანს, ეხლა რა შეასაქმე? როდესაც ეკლესიაში არსებობს გარკვეული წესი და განგება, რამდენი წლის ბავშვი შეიძლება მიიყვანონ წიგნის მკითხველად, რამდენი წლის შეიძლება აკურთხონ დიაკვნად, რამდენი უღდლად, რამდენი დიდი მონასტრის წინამძღვრად და სხვა და სხვა. ეს წესი ყოველთვის არ სრულდებოდა, რადგან დიდი ფეოდალური სახლის წარმომადგენლების უცროსი შვილები, როგორც წესი, მოდიოდნენ ეკლესიაში. ეს წესი იყო ევროპაშიც, ასე იყო სხვადასხვაგვარად, რომ მამული არ გაყოფილიყო. მაგრამ ისინი კი არიცხებდნენ ასე საფეხურების გავლას და ყველა ცენს კი არიღებდნენ, არამედ თავიდანვე იღებდნენ ეპისკოპოსის ან დიდი მონასტრის წინამძღვრის თანამდებობას. აი ეს დარღვევა ეკლესიაში არსებობდა. ამავე დროს, რადგან დავითი ასეთ მკაც ცენტრალისტურ პოლიტიკას ატარებდა, გასაგებია, რომ ეკლესიაშიც მას მოწინააღმდეგეები ჰყავდა. მან მოიწვია საეკლესიო კრება. არსებული სამართლის ძალით მეფეს აქვს უფლება მოიწვიოს საეკლესიო კრება. მეფეს აქვს უფლება გახსნას ეს კრება, მიმართოს სიტყვით კრებას, თუ უნდა დარჩება, თუ უნდა წავა, მაგრამ შემდეგ უკვე იქ წარმართულ საკითხებში მონაწილეობის მიღების უფლება არ აქვს. იმუნიტეტ მოპოვებულ და გაძლიერებულ ეკლესია უკვე აღარ აწყობდა ძლიერი საერო ხელისუფლებას. სახელმწიფო ცდილობდა ეკლესია თავის მოკავშირედ შეენარჩუნებინა. ისევე როგორც საერო ფეოდალებში, ეკლესიაშიც სახელმწიფო ხელისუფლებას ჰყავდა თავისი მომხრენიც და მოწინააღმდეგენიც. დავითმა თავისი მომხრების მხარდაჭერით შეძლო იმ დიდი ღონისძიებების გატარება, რომელიც რუის ურბნისის საეკლესიო კრებამ განახორციელა. დავითის მომხრენი უნდა ყოფილიყვნენ გიორგი ჭყონდიდელი, არსენ ბერი, დავითის მოძღვარი, კათალიკოსი და სხვა საეკლესიო მოღვაწენი. ცალკეულ სასულიერო პირთა გარდა, მეფის პოლიტიკის მხარდამჭერად ზოგი ეკლესია მონასტერიც გამოდიოდა. რუის ურბნისის კრება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და ცნობილი საეკლესიო კრება არის საქართველოს ეკლესიის ისტორიისა და ასევე ჩვენი ერის ცხოვრებაში. თითქოს ეს კრება სახელოვანი და სახელგანთქმული. ეს კრება იმით იყო სახელგანთქმული და მნიშვნელოვანი, რომ მან შეიძლება თქოს ახალი ეტაპი შემოიტანა ქართული ეკლესიის და საქართველოს სახელმწიფოს ურთიერთობაში. საერთოდ საეკლესიო კრებას აქვს ძალზე დიდი მნიშვნელობა და ჰქონდა ძველ დროს. საეკლესიო კრებებს, როგორც წესი, იწვევდნენ ბიზანტიის იმპერატორები. პირველი კრება თვითონ კონსტანტინე დიდმა მოიწვია 4 საუკუნეში. ეს იყო ყველაზე ცნობილი დიდი იმპერატორი, რომელმაც ქრისტიანობა სახელმწიფო სარწმუნოებად გამოაცხადა მთელ რომის იმპერიაში. იმდენად მნიშვნელოვანი იყო საერთოდ საეკლესიო კრებები, რომ მაგალითად 4-5 საუკუნეებში სპარსეთშიც კი, რომელიც იყო მაშინ მაზდეანური, ბევრი ქრისტიანი ცხოვრობდა და იყო საეპისკოპოსოები. და თვითონ სპარსეთის შაჰიც კი ინტერესდებოდა საეკლესიო კრებებით და ზოგჯერ იწვევდა კიდევაც საეკლესიო კრებას. იმის თქვა სურს, რომ საეკლესიო კრებებს თვითონ სახელმწიფო არეგულირებდა, ცდილობდა, მოეწვია და როგორმე ყოფილიყო ერთ-ერთი წარმართული ამ კრებისა. დავითის ისტორიკოსის გადმოცემით, წმინდანი ეკლესიანი, სახლნიღმრთისანი, ქუაპ ავაზაკთა ქმნილიყვნეს.
ყოველგვარი უწესოება ეკლესიებიდან მოდიოდა. რომელნი ნაცვლად სჯულთა საღმრთოთა უსჯულოებას აწურთიდეს მათ ქუეშეთა ყოველთა. ამ უბედურების უმთავრესი მიზეზი, ისტორიკოსის აზრით, იყო ის, რომ უღირსთა და უწესოთა მამულობით უფრო ვიდრე ღირსებით დაეპყრნეს უფროსნი საეპისკოპოსონი ვითარცა ავაზაკთა და მათნივე მსგავსნი ხუცესნი და ქორეპისკოპოსნი დაედგინეს. 1003 ან 1004 წელს დავით აღმაშენებელმა საგანგებოდ ჩატარებული დიდი სამზადისის შემდეგ რუის ურბნისის საეკლესიო კრება მოიწვია, რომლის მიზანი იყო ეკლესიაში მოკალათებული მეფის მოწინააღმდეგე დასის განდევნა და უმაღლეს საეკლესიო თანამდებობებზე მეფის ცენტრალური პოლიტიკის მომხრეთა დანიშნვა აღზევება. ამ მნიშვნელოვანი საქმის მომზადებისას დავითს მხარში უდგნენ გიორგი მწიგნობართუხუცესი, რომელსაც კრების ძეგლის წერა კრების თვალს უწოდებს, იოვანე კათალიკოსი, იმავე დოკუმენტით დახასიათებულია როგორც ყოვლად ღირსი მთავარ ეპისკოპოსი, კათალიკოსი და ყოვლისა საქართველოსა დიდი მამათ მთავარი, წმინდა ბერი და სულიერი მამა ევსტრატი, არსენ მონაზონი და სიმრავლე მამათა, მღვდელმთავართა, მღვდელთა და მონაზონთა. რუის ურბნისის კრების დადგენილებით ეკლესიიდან განდევნილ იქნენ არაღირსებისამებრ აღზევებული მღვდელმსახურები და მათ მაგიერ ღირსეული და მეფის ხელისუფლების მომხრე პირები დაინიშნენ. ძეგლი შვენიერი ჭეშმარიტისა სარწმუნოების აღწერეს მიმდგომი და მოწამე წმიდათა 12 კრებათა. დაადგინეს ასაკი, რომ ვთქვათ, ეპისკოპოსი 25 წელისაზე ახალგაზრდა არ შეიძლებოდა ყოფილიყო. მღვდელი 30 წლისა, არანაკლებ 30 წლისა. დიაკონი არანაკლებ 25 წლისა. როგორც ჩანს, ადრე უფრო ყმაწვილებსაც და ცივი ასაკისასაც ირჩევდნენ და ნიშნავდნენ და ეს უკვე კრება უარყო ასეთი რამ. საინტერესო გადაწყვეტილება მიიღეს. Drasat bralat uqerendel saeklesio pirebs rom ayo sa iseni adre adreul asakshi akhorcinemden tsqvileps kreba miigo sagangebo mukhlit gadaqvetileba rom khalqmata gvirgviris kurtkhova karkveuli asakis mere unda moqtariqo da kerzot khazi gaisva rom khali unda qopiliqo ara utsires 12 tsqlisa. ისტორიკოსი აღნიშნავს, რომ ძნელი იყო უღირს მღვდელმთავრებთან ბრძოლა, რადგან ისინი იყვნენ კაცნი მთავართა და წარჩინებულთა შვილნი, მაგრამ უღირსად გამოჩინებულნი განკვეთნეს და შეაჩვენეს, გარდამოსთხინეს საყდართაგან. ჭყონდიდის ეპისკოპოსი თავისი მდგომარეობით მეფის პოლიტიკას ემხრობოდა. იგი ყველაზე წარჩინებული იყო დასავლეთ საქართველოს ეპისკოპოსთა შორის. წიგნობართუხუცეს და ჭყონდიდელ ეპისკოპოსს ხელი მიუწვდებოდათ საეკლესიო საქმეებზე. სწორედ ამიტომ რუის ურბნისის კრების შემდეგ დავით აღმაშენებელმა ეს ორი ხელი გააერთიანა და შექმნა წიგნობართუხუცეს ჭყონდიდელის ინსტიტუტი. საქართველოს სამეფო კარზე არსებობდა უძველესი დროიდან უხუცესთა ინსტიტუტები. აი ჩვენ მეოთხე საუკუნის წარწერა გვაქვს, მხატვართუხუცესი კი იყო. იყო წიგნობართუხუცესი, იყო მონადირეთუხუცესი, იყო მანდატურთუხუცესი, მერჩეთუხუცესი, სხვადასხვა უწყებების უხუცესები. დავითმა წიგნობართუხუცესი, რომელიც ფაქტიურად მეფის გვერდით იდგა და საერთოდ ცნობილი იყო თავისი, აი რაც კი ვიცით ჩვენ ისტორიაში წიგნობართუხუცესები აქამდე, ყველანი მეფის ერთგულნი იყვნენ და მიიღო გადაწყვეტილება, რომ წიგნობართუხუცესად შეიძლებოდა ყოფილიყო მხოლოდ ჭყონდიდის ეპისკოპოსი. იგი ეს იყო მეფის ხელი წიგნობართუხუცეს ჭყონდიდელის მეშვეობით ეკლესიაში. აი ამ ხრივაც მან თავისი მდგომარეობა განიმტკიცა და ჩვენ ისტორიკოსი წერს, რომ ეს იყო თვითმპყრობელი მეფე. ნიშანდობლივია, რომ ერთიანი ქართული ფეოდალური მონარქიის არსებობის მანძილზე ეს ხელი თითქმის უცვლელად განაგრძობდა არსებობას და დავით მეოთხის მიერ გატარებული ღონისძიება, იშვიათი გამონაკლისის გარდა, თითქმის არ დარღვეულა.
ესეც თავის მხრივ მოწმობს ამ რეორგანიზაციის დროულობასა და საჭიროებას. პირველი მწიგნობართუხუცეს ჭყონდიდელი გიორგი მწიგნობართუხუცესი გახდა. დავითმა მწიგნობართუხუცეს ჭყონდიდელს უწყალობა ვაზირის ტიტული. ვაზირი აღმოსავლური ინსტიტუტია, ის არაბთა სახალიფოშიც იყო, ადრეც იყო ირანში, სელჩუკების სახელმწიფოშიც იყო. თავდაპირველად სელჩუკთა სახელმწიფოში ერთი ვაზირი იყო. შემდეგ უკვე ხდება, როდესაც ეს სახელმწიფო იყოფა, სხვადასხვა პროვინციების მართველებით იღებენ ვაზირის ტიტულს. ჩვენთან მან აიღო ეს ვაზირის ტიტული, მისცა მწიგნობართუხუცეს ჭყონდიდელს, რითაც ის ყველაზე ვაზირებზე და ყველა უხუცესებზე მაღლა დააყენა და შემდეგ უკვე ჩვენთან ხდება სხვა უხუცესების გავაზირებაც. ასე შეიქმნა თანდათან მანდატურს უხუცესი ვაზირი. ამის პასალარინო ესეც უხუცესია, სიტყვა წარმოება უცხოური, ვაზირი. შემდეგ მსახურთუხუცესი, მეჭურწლეთუხუცესი. ეხლა რომელი ვაზირი როდის როგორ მოხდა, ეს ცოტა სადავო საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი შეიქმნა მეფის გვერდით სავაზირო, მეფის მრჩეველთა ძალიან მნიშვნელოვანი საბჭო. ამრიგად დავითის ღონისძიებათა შედეგად ეკლესია მეფის ცენტრალური ხელისუფლების კონტროლს დაექვემდებარა. კუალად მონასტერნი და საეპისკოპოსონი და ყოველნი ეკლესიანი წესსა და რიგსა ლოცვისასა და ყოვლისა საეკლესიო განგებისასა დარბაზის კარით მიიღებდიან. ვითარც კანონსა უცდომელსა, ყოვლად შუენიერსა და დაწყობილსა, კეთილწესიერებასა ლოცვისა და მარხვისასა. ამავე დროს სასულიერო პირები სახელმწიფოს უზენაესი ორგანოების საქმიანობაში მონაწილეობდნენ. მაგალითად, კათალიკოსი, მონასტერთა წინამძღვარი და სხვა მაღალი სასულიერო პირები სამეფო დარბაზსაც ესწრებოდნენ. ბურს ორგანოსის კრებაზე მოხდა ასეთი თითქოს ფაქტი, რომ სახელმწიფომ დაიქვემდებარა ეკლესია და ამის შემდგომ თითქოს ეკლესია გახდა დაქვემდებარებული სახელმწიფოს აი ამ კრების შედეგად. მაგრამ ეს არავითარი მასალა ამის თქმის საფუძველს არ იქნება. პირიქით, რუის უმრისის კრებაზე გაცხადდა სიმფონიური ურთიერთობა, ასე ქვია, სამართალში ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, ანუ დღევანდელი სიტყვებით ვთქვათ, ჰარმონიული ურთიერთობა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. და მართლაც შეუძლებელი იყო იმჟამად, რომ სახელმწიფოს დაექვემდებარებინა ეკლესია, რადგანაც ეკლესია და სახელმწიფო იმჟამად ერთ მთლიან ორგანიზმს ქმნიდნენ. და როგორც ვთქვით, ჩვენ მაგალითად რუის უმრისის კრების მეთაურები იყვნენ, როგორც ვთქვით, ორი კათალიკოსი, ანუ საქართველოს კათალიკოსი და აფხაზეთის კათალიკოსი, ანუ საქართველოს პატრიარქი იყო ქართლის კათალიკოსი და აფხაზეთის კათალიკოსი და წიგნობართუხუცესი და მოძღვართ-მოძღვარი. და ისინი წარმართავდნენ აი ამ კრებას, რუის უმრისის კრებას. და ამავე დროს, როგორც ვთქვით, ისინი იყვნენ აღმასრულებელი ორგანოს ერთ-ერთი ხელმძღვანელებიც კი, არათუ სახელმწიფო დარბაზის უმაღლესი პირები, არამედ აღმასრულებელი ორგანო, როგორც ვთქვით, თქვათ, წიგნობართუხუცეს ხელი შეებარა მთელი სავაზირო და ვაზირები იყვნენ სწორედ მის გამგებლობის ქვეშ. ანუ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არსებობდა სიმფონიური, ანუ ჰარმონიული ურთიერთობა დავით აღმაშენებლის დროს. საქართველოში დავით აღმაშენებლამდე სასამართლო საქმეს მეფე აწარმოებდა. უმაღლეს სასამართლოში შეტანილი ყველა საქმე მეფეს უნდა გაერჩია. ქართული სახელმწიფოს შექმნის ადრეულ ეტაპზე სასამართლოს წარმოების ასეთი წესი ჩანს მისაღები იყო. მაგრამ სახელმწიფოს მართველობის აპარატის გართულებასა და რაც მთავარია ცენტრალური ხელისუფლების გაძლიერების და ამასთან დაკავშირებით მეფის უშუალო განსაგებელთა გამრავლების შემდეგ სასამართლოს წარმოების ტრადიციული წესი ვეღარ ამართლებდა. როგორი იყო დავითის ეპოქის მეთორმეტე საუკუნის საქართველოს სასამართლო? სასამართლო კოლეგიები არსებობდა როგორც რეგიონალური ნიშნით, ასევე სოციალური ნიშნით. კერძოდ, ცალ-ცალკე იყო გლეხთა, ვაჭარ-ხელოსანთა და არისტოკრატთა
სასამართლო კოლეგიები. ასევე კოლეგიები იკრიბებოდა რეგიონების მიხედვით. Და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო, კოლეგიები არსებობდა კორპორაციული ნიშნით. ანუ მე ვენახე და საქმის კოლეგია ცალკე იკრიბებოდა სხვა შემადგენლობით იკრიბებოდა მესაკონლეთა სხვა შემადგენლობით თქვა მემარცვლეთა მიწათმოქმედ და სხვა შემადგენლობით და ასე შემდეგ. უმაღლესი სააპელაციო სასამართლო სააჯო კარი იყო. დავითმა სააჯო კარში სამი მოსამართლე დასვა. მწიგნობართ უხუცესი, უფროსი და საწოლისა და ზარდახნის მწიგნობარნი. ეს სამეული აწარმოებდა სასამართლოში შემოსულ საქმეთა გამოძიებას. Და მათი საშუალებით მოჩივარნი მიიღებდეს კურნებასა. ეგრეთ წოდებული სააჯო კარი მანამდეც არსებობდა საქართველოში, მაგრამ ეხლა დავითმა სააჯო კარი ეს უზენაესი სასამართლო წიგნობართ უხუცეს დაუქვემდებარა და იქ წყდებოდა, თუ შემდეგ საჩივარი მეფესთან არ მივიდოდა ყველა საკითხები. ეხლა სანამ საქართველო პატარა სახელმწიფო იყო, უზენაესი მოსამართლე მეფე იყო. მაგრამ ჩვენი ისტორიკოსი წერს, რომ უკვე გაიზარდა ქვეყანა, მეფე სულ სამხედრო ლაშქრობებში იყო და გაჭირვებული, დაბრუნებული, ასე ვთქვა, და შევიწროებულნი მეფეს ხანქუჩაში დახვდებოდნენ, ხანხეზე ასულები დახვდებოდნენ და ამან გაართულა მდგომარეობა და ამიტომ მას საჭიროდ ჩათვალა აი ასეთი სასამართლო რეფორმის გატარება. სახელმწიფო მმართველობის მოწესრიგებისა და ხელისუფლების ცენტრალიზაციის თვალსაზრისით დავით მეოთხის მიერ გატარებულ ღონისძიებათა შორის მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ეგრეთ წოდებულ მსტოვართა ინსტიტუტის შექმნას. ისტორიკოსი მოგვითხრობს, თუ როგორ იყო მეფე ინფორმირებული ყოველივე იმით, რაც მის სახელმწიფოში ხდებოდა. მეფემ იცოდა რა ხდებოდა ლაშქარში, მონასტრებში, დიდ ფეოდალთა სახლებში. ასე კარგად დაწყობილი სამეთვალყურეო აპარატი საგრძნობლად ზღუდავდა მეფისა და სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ შეთქმულებათა შესაძლებლობებს. მეფე დროულად ახერხებდა მის წინააღმდეგ მიმართულ ღონისძიებათა ლიკვიდაციას. სამეთვალყურეო აპარატი, რომ დავითის შექმნილია, ეს ჩანს მისი ისტორიკოსის ჩვენებიდან. მას შემდეგ, რაც ის აღნიშნავს დავითის მიერ ყოველივე ცოდნას და სცენს, ნუ ამას ეძიებ მკითხველო, თუ ვით არ იქმნებოდა ესე. არამედ ამას ცნობდი, თუ რა სარგებელი პოვის ამათ მიერ. შესაძლოა კაც რაღაც საინტერესო გეგმები ჰქონოდა, არ გაემჟღავნებინა თავისთვის ესაუბრა მეგობართან და ის დაებარებინათ მეფესთან და მეფეს ცოდნოდა ამ კაცის კეთილი განზრახვის შესახებ. თვითონ სტოვრები პიროვნულად არ ფიქსირდებოდა. ადამიანებთან მიდიოდნენ მეფის მიერ გაგზავნილი ჩენილები, მანდატურები, სხვა სპეციალური უფლებებით აღჭურული პირები, მაგრამ სტოვრები არასდროს არ ჩანდა. ისტორიკოსი ამართლებს ამ ღონისძიებებს მათივე შედეგების მიხედვით და დასწერს: დიდნი საქმენი და ფრიად სასწრაფონი წარმართა ამით და მრავალთა კეთილთა მიზეზი ქმნა ესე. პირველად ორგულებასა და ზაკვასსა და ღალატსა რასმე ვერვინ დითა ანუ მცირეთაგანი ეკადრებდა მოგონებათსა. არა თუ თქმადვისდა, არცა თუ მეუღლესა და ცხედრეულსა თუ ისათანა, ანუ მოყვასსა თუ ისა, დინაყრმათა თუ ისათანა. ვინადგან ესე მტკიცედ უწყოდა ყოველ მანკაცმან, რომელ პირით აღმოსვლასავე თანა სიტყვისასა საცნაურ ქმნილარს უეჭველა წინაშე მეფისა. ამავე დროს დავით აღმაშენებლის დროს ჩვენ ხედავთ სამი სახის პოლიციას. ეს არის ერთი სამოქალაქო პოლიცია, რომლის ფუნქცია შეთავსებული აქვს მანდატურთ უხუცეს, რომელმ მანდატურთ უხუცეს გარდა წმინდა პოლიციური ფუნქციის ჰქონდა აგრეთვე საგარეო ურთიერთობა და დარეგულირების ფუნქცია, მეფესთან მოხსენების ფუნქცია, გარკვეულწილად გზების, პოსტის, კომუნიკაციების კონტროლის ფუნქციაც, ევროპული განგებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ფუნქციაც. მაგრამ ამ დროს იყო სამოქალაქო პოლიციის ფუნქციის მატარებელიც. მაგრამ ამავდროულად არსებობდა საიდუმლო პოლიცია, სტოვართა ინსტიტუტი და არსებობდა კრიმინალური პოლიცია, ანუ
Paravt Mzemnel Tuğutasiz İnstitutidan Paravt Mzemnel'da aparatı. Savara uduvarom, Samatol Ureo aparatı kveğiniz garetac mokmedebda. Da xelsuts qobda Davitis informirebas. Misi mezoblebis adam trebis sakmiyano bis adam tkomareobis şesakib.